რა რეიტინგი აქვს მაგას? მაგერ ვეღარ მიიჭერენ. საქართველო დაამხო უმოღობო. დაბალი რეიტინგი აქვს. ეს ალბათ მაგათ საქმიანობაზეა დამოკიდებული. ძალიან მინიმალურად, მაგრამ ამ ფონზე მე მგონი რაღაცით გამოჩნდი. რაც ხდება ზოგადად ქვეყანაში. ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს ახლა პრეზიდენტ. რომ ვერაფერი ვერ გააკეთა და სხვა აღარავინ არის და დარჩა ისევ ისინი. ყველა იძახის, რომ ისევ ნაციონალები ჯობდაო. არ ვიცი პოლიტიკაში არ ვერევი და რა ჩემი საქმე, მაგრამ გარეგნულად ახლა შორიდან და პრესიდან რასაც უყურებ, ძალიან დაბალია და ძალიან ცუდია და არც ერთი საბოლოოს არ აქვს. ძალიან დაბალი. კარგი არაფერი უკეთებ. მხოლოდ და მხოლოდ ერთი აკეთებს ის, რომ ერთი პერიოდი და დღეს არ არის ქუჩაში გავლა არ გეშინია. დანარჩენი კარგი არაფერი აკეთებ.